ახალი მოძრაობებით შესრულებული ცეკვა, რომელსაც სხვადასხვა ფიზიკური, ინტელექტუალური თუ კულტურული გამოცდილების მქონე მოცეკვავე ასრულებს, ქართულ-გერმანული კოლაბორაციის შედეგია. ინს თბილისი. ასე დაარქვეს სპექტაკლს, რომელიც თავდაპირველად გერმანიაში წარადგინეს და შემდეგ თბილისში მის ინკლუზიურ ვერსიაზე დაიწყეს მუშაობა. აქ ტიპური განვითარების მოცეკვავეები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოცეკვავეებთან გაერთიანდნენ. სპექტაკლში მსახიობები მოძრაობებით მუსიკის ცვალებად სტრუქტურას იმეორებენ. მიუხედავად იმისა, რომ წარმოდგენის ძირითადი ნაწილი წინასწარ დადგმულია, მოცეკვავე მსახიობებს და მუსიკოსებს იმპროვიზაციის საშუალებაც ეძლევათ. სწორედ ეს ნაწილი იქცევს დიდ ყურადღებას, რადგან აქ მაყურებელი მათ შინაგან თავისუფლებას ხედავს. For me this is a lot about communication. ჩემთვის ეს არის კომუნიკაციაზე, რომ გავანადგურო ნორმალური ადამიანის ფენომენი. ჩვენ მიჩვეულები ვართ, ვიფიქროთ, რომ სპეციალური საჭიროების ადამიანები განსხვავებულები არიან და სხვანაირად ცხოვრობენ. მაგრამ ამ პროექტში ჩვენ ვერ ვხედავთ განსხვავებას ერთმანეთში და ამიტომ ვართ ძალიან მაგარი ჯგუფი. ჩემთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და დასაფასებელი. ეს არის ურთიერთობების შექმნაზე, თანაბარ ურთიერთობებსა და მხიარულებაზე. სივრცეს, რომელშიც ვარჯიშობენ, თავად ლაბორატორიას ეძახიან, რადგან მათივე თქმით აქ უამრავი ექსპერიმენტი ტარდება. ჩვენ კი ამ სივრცეში შესვლის საშუალება მოგვეცა. შეუძლებელი შევძელით, იმიტომ რომ თვითონ პერფორმანსი არის პროფესიონალი მოცეკვავეებისთვის განსაზღვრული და ჩვენ ეს პირდაპირ გადავიტანეთ არაპროფესიონალებთან, თითოეულს ჰქონდათ თავიანთი ინდივიდუალური მდგომა და ხერხები და ჩვენი სამუშაო პროცესი იყო პრაქტიკა, ქორეოგრაფიული რაღაც ესეთი ხერხები ვიპოვნეთ, რაც მათ დაუკავშირებდით და მათ დაიწყეს საერთოდ ფიზიკურად გამოჯანსაღება და პირიქით უფრო გახსნა და ეს იქნება ყველაზე დიდი გამოწვევა ყველასთვის, რომ ჩვენ შევძელით პირველი ესეთი ქორეოგრაფიული არა ქართული სპექტაკლის გადმოტანა საქართველოში. ეს იყოს თომა, თომა. ეს იყოს ლივანი. სამუშაო გარემო მრავალფეროვანია. ყველა თავის საქმეს სიამოვნებით აკეთებს. თუმცა ქაოტურ გარემოში და განსხვავებულ მოძრაობებში ის, რაც ნამდვილად იგრძნობა, მათი საქმისადმი სიყვარულია. და სწორედ ამიტომ ჩვენ დავსვით შეკითხვა. რას გრძნობთ ცეკვისას? ეს კაი კითხვა. ძალიან დიდი შრომა მიიღე აქედან. მეც მომიწვას ცეკვა, ძალიან მიხვას. ახალი მეგობრები შევიძინე. ცეკვა ჩემთვის ნიშნავს ყველაფერს. მომიწვას აქლავა. დემოკრატიული საზოგადოების კანონებში ყოველთვის არსებობს თავისუფლება. ზუსტად ამის ჩვენებას ცდილობს დასი განსხვავებული შესაძლებლობებით. ანუ ამბადაც ხო საინტერესოა, სანახაობრივადაც ხო საინტერესოა და როგორც ინკლუზიურობის პრეცედენტად ხო კიდევ ძალიან საინტერესოა, ხო? მოკლედ ღირს ამ ყველაფერზე წასვლა კიდევ ერთხელ. და კიდევ ბევრი ასეთი პროექტი იყოს, ნეტავ რა, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს. კი ბატონო.